ეს ბავშვები სოციალურად დაუცველი და მრავალშვილიანი ოჯახებიდან არიან. ისინი ახლა სოფელ პერევისის ბანაკში დასასვენებლად ამოვიდნენ. Მე ძალიან მომწონს აქ ყოფნა. შარშანაც ვიყავი და წელსაც მოვისურვე კიდე მოსვლა. კარგად დაისვენე შარშანი. დიახ. Კარგად დაისვენე. ბევრი მეგობარი შევიძინე. Da, ძალიან მომწონს პერევისის ბანაკი. Mi ამოვედი პერევისის ბანაკში, რომ მათი დღე დავისვენო. Იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. Ინიციატივა სოციალურად დაუცველი და მრავალშვილიანი ოჯახების ბავშვების ბანაკში გაგზავნის შესახებ ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობას ეკუთვნის. Სწორედ გამგეობის სპორტისა და ახალგაზრდობის სამსახურმა გამოყო შესაბამისი თანხები ბავშვების ბანაკში გასაგზავნად. Ეს არის ჩვენი პროგრამის გათვალისწინებული 4900 ლარი ჯდება 10 დღიანი 20-მდე ბავშვია სოციალურად დაუცველი და მრავალშვილიანი ოჯახებიდან. Არის შესანიშნავი პირობები მასთან შედარებით. Mai sunt puțin regulile, dar s-o jachem și ar să-l luăm, dar s-a putut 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 să-l luăm. Პერევისის ბანაკში ამჯერად 20-მდე ბავშვი დაისვენებს. Ადგილზე დღეს მათი მიყვანა მუნიციპალიტეტმა უზრუნველყო. Გამგეობის ჯანდაცვისა და სოციალურ სამსახურის უფროს აღნიშნული კატეგორიის ბავშვების მსგავს პროექტებში ჩართვის შესახებ ისაუბრა. ეს პროექტი იმდენად მნიშვნელოვანია, რამდენად ეს ბავშვები, რომლებიც ახლა დაისვენებენ ამ 10 დღის განმავლობაში, არიან სოციალურად დაუცველები და მრავალშვილიანები. და მით უმეტეს ეს კონტინგენტი ძალიან მოკლებულია მზრუნველობას და აი ამით არის მნიშვნელოვანი ეს პროექტი. Ეს პროექტი, რა თქმა უნდა, პერმანენტულად გაგრძელდება. Კიდევ მრავალი ბავშვი დაისვენებს ამ კატეგორიიდან და მე მადლობას ვუხდი მთლიანად მუნიციპალიტეტის გამგეობის ხელმძღვანელობებს აი ეს პროექტების, ლამაზი პროექტების მოწყობისათვის. Პერევისის ბანაკის ხელმძღვანელმა ჩვენთან საუბრისას იმ პირობებზე ისაუბრა, რა პირობებშიც ბავშვებს ბანაკში ცხოვრება მოუწევთ. ბავშვების მოვლასა და კვებაზე იქ დასაქმებული პერსონალი იზრუნებს. Ბავშვები შეძლების დაგვარად დაისვენებენ, გაერთობიან. ბანაკში სამჯერა, ოთხჯერადი კვება არის დაგეგმილი. ბანაკს ემსახურება პროფესიონალი კადრები, იმედია, რომ ბავშვები კმაყოფილები დარჩებიან როგორც ბანაკის მომსახურეობით, ისევე აქ გატარებული დღეებით და მათთვის აქ გატარებული დღეები შთამბეჭდავი და მოსაგონებელი, კარგი მოსაგონებელი იქნება. გართობა, დასვენება, ახალი მეგობრების შეძენა. 10 დღის განმავლობაში ბავშვების მთავარი საზრუნავი სწორედ ეს იქნება. 20-მდე პატარა პერევისის ბანაკში 25 აგვისტომდე დარჩება.